მოგესალმებით მეგობრებო. იცოდით რომ ანანასი არა ხეზე, არამედ მიწაზე იზრდება როგორც კომპოსტო. უცნაურად ჟღერს, მაგრამ ეს მართლაც ასეა. გაინტერესებთ ამ დღის თქმა მინდა. უბრალოდ დედამიწაზე უამრავი მოვლენა და ადგილია, რომელთა შესახებ არასდროს გსმენიათ. მიუხედავად იმის, რომ დღესდღეობით ინტერნეტის სამყაროში ვცხოვრობთ. დღეს სწორედ ასეთი ვიდეოები მინდა გიჩვენოთ, მაგრამ სანამ ვიდეოზე გადავალთ, მანამდე მინდა წარმოგიდგინოთ ვიდეო სპონსორი. PC Active არის კომპიუტერული აქსესუარების მაღაზია, სადაც შეგიძლიათ შეიძლებათ ნებისმიერი აქსესუარი, დაწყებული მექანიკური კლავიატურით და მთავრებული RGB ყურსასმენებით. Და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ხელმისაწვდომ ფასებშია. გარდა ამისა, მათ აქვთ თბილისში უფასო მიწოდების სერვისი. ასე რომ თუ კომპიუტერისთვის ახალი აქსესუარები გჭირდებათ, ლინკებს აღწერაში დავდებით. გადადით და დაათვალიერეთ. დღესდღეობით თითქმის ყველა ქალი ხმარობს მანიკურს და ყოველდღიურად ცდილობენ ორიგინალური მანიკური ჰქონდეთ, რაც ძალიან ძნელია, რადგან ეს ინდუსტრია ძალიან განვითარებულია. მაგრამ ზოგიერთი სტუდია მაინც ახერხებს ამას. ინსტაგრამზე შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოები, სადაც გრძელი ფრჩხილების შინ ცოცხალი ჭენჭულები დადიან. რთული დასაჯერებელია, რომ ვიღაც რეალურად ატარებს მსგავს მანიკურს, თუ რა თქმა უნდა ჰელოუინისთვის არ სჭირდება. ზოგიერთი მომხმარებელი სალონს ადანაშაულებს ცოცხალი არსებისადმი სასტიგმა პყრობაში, მაგრამ როგორც სალონში აცხადებენ, მანიკურის გაკეთების პროცესში არცერთი ჭენჭული არ დაშავებულა. გარდა ამისა, სალონმა გამოაქვეყნა არაერთი გიჟური მანიკური. ფრჩხილები პლასმასის კოვზით, ასევე ფრჩხილები კრევეტის თავებით, ეარპოდსებით, მცენარეებით და პარფიუმის პატარა ბოთლებით. კომენტარებში დაწერეთ, რომელი მანიკური მოგეწონათ ყველაზე მეტად. ყველაზე უსიამოვნო შეგრძნებას განვიციეთ მაშინ, როდესაც თვალში რაღაც გვივარდება და მის ამოღებას ვერბრით ვახერხებთ, მაგრამ ინტერნეტში ათასი გიჟეს გადააწყდებით. მაგალითად, რამოდენიმე წლის წინ ინსტაგრამზე გავრცელდა ფლეშმობი და ახალგაზრდობა თვალში 1000 რამეს იტენიდა, სკრეპიდან დაწყებული დამთავრებული მონეტებით. სიმართლე რომ ვთქვა, ზოგიერთი ფოტო მართლაც რომ ლამაზია მოვიდა, მაგრამ უამრავი მათგანი უბრალოდ შემზარავი იყო. იმედია, ამ საშიში ექსპერიმენტის მსვლელობისას ზოგიერთმა მონაწილემ მხედველობა არ დაიზიანა, რადგან ასეთი საგნების თვალში ჩატენვით დიდი შანსია, რომ რაიმე დაზიანდეს. კაცობრიობამ თითქმის ყველანაირი საბურავი გამოიგონა მანქანისთვის, მაგრამ ეს ყველაზე არაპრაქტიკულია, რაც კიდესმე შექმნილა. არც ისე დიდი ხნის წინ ლექსუსმა თავის ერთ-ერთ ავტომობილს გაუკეთა ყინულის საბურავები, მაგრამ არ გეგონოთ, რომ სპეციალურ ყალებში ჩაასხეს წყალი და გაყინეს, შემდეგ კი დაამაგრეს საჭირო ადგილას. ყველაფერი ასე მარტივად არ ყოფილა, რადგან ყინულის საბურავის დაყენების შემდეგ მანქანას უნდა ეარა. ამიტომაც თავიდან ორიგინალის საბურავი დაასკანერეს, შემდეგ კი მისი გამოჭრა დაიწყეს. საბოლოოდ გამოვიდა ეფექტური საბურავი, რომელსაც განათება ჰქონდა დამონტაჟებული, და იმისთვის, რომ საბურავი მოერგოთ, მოუწიათ მანქანის 5 დღით გაყინვა მინუს 30 გრადუსში, რის შემდეგაც ავტომობილმა ლონდონის ქუჩებში გაიარა, რა თქმა უნდა ზამთარში. ეს ზღვის ლომებიც კი იახტაზე ისვენებენ, შენ კი არა. დიახ, არ გეჩვენებათ, ეს კადრი გადაღებულია ვაშინგტონის შტატში. როგორ აღმოჩნდნენ ცხოველები იახტაზე, უცნობია. გემის კაპიტანი ალბათ შეშინებული ზის კაბინაში, ხოლო გარეთ ზღვის ლომები ტკბებიან ვიდრული ცხოვრებით. ის ადამიანები, რომლებსაც თოვლი არასდროს უნახავთ, პირველი ნახვისას დარწმუნებული ორ პატარა ბავშვობით მოიქცევიან და არ ცხოველები არიან გამონაკლისები. მაგალითად, როგორც ეს მარტორქა. ყველა ვიცით, რომ მარტორქები აფრიკის კონტინენტზე ბინადრობენ, სადაც ძალიან მშრალი ჰავაა. ამიტომაც, როდესაც მარტორქამ თოვლი ნახა, გაკვირვებისგან და სიხარულისგან ხტუნაობა დაიწყო. ინდოეთის ოკეანეში, ინდოეთსა და შრი-ლანკას შორის არის გრძელი ხიდი, რომლის სიგრძე 48 კილომეტრია და ორ კუნძულს აკავშირებს ერთმანეთთან. მას ზოგადად ევროპელები იყენებდნენ ნავიგაციისთვის. უმეტესად ხიდის ქვეშ წყალი ღრმა არ არის, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ეს ხიდი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე საშიშ ხიდად მსოფლიოში. ამით ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ და გამოიწერეთ არხი. მეკიდროები და გემშვიდობებით. ნახვამდის.